განვიხილოთ დამიწება და ნეიტრალური დენი. Რა განსხვავება მათ შორის? Პირველ რიგში, ნეიტრალური დენი არის ტრანსფორმატორიდან დისტრიბუტორის, ენერგოდისტრიბუტორის მოწოდებული ენერგია და მასაც აქვს გარკვეული სიმძლავრე, ხოლო დამიწება ეს არის ნიადაგიდან აღებული წყარო, რომელიც უზრუნველყოფს ენერგიის განმოხტვას ნიადაგში. ენერგიის წამღები არის ნიადაგში და მას არ აქვს რეგულირების ფუნქცია ნეიტრალისგან განსხვავებით. ნეიტრალური დენი არის ფაზის მარეგულირებელი, რომელიც არეგულირებს ძაბვას, ხოლო ასევე მას აქვს ფუნქცია ფაზური დენის ძალა წაიღოს მისკენ და ჩააბრუნოს ისევ ტრანსფორმატორში, ანუ წრიულ წრეს ქმნის ნეიტრალური დენი. ნეიტრალური დენის მეშვეობით ხდება სამი ფაზიდან ცალცალკე 220 ვოლტის მიღება. 220 ვოლტი არის ძაბვის აღნიშნელი, შეიცავს პლუს და მინუს, მაგრამ ჩვენ მას ელექტრობაში არ განვიხილავთ როგორც პლუს და მინუს, იმიტომ რომ პლუსი და მინუსით აღინიშნება მუდმივი დენი. ეს არის მუდმივი დენის აღნიშნა, პლუსი, მინუსი. აქ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ აკუმულატორები და ბატარეები. აკუმულატორები, ეს არის მუდმივი დენი, ხოლო 220 ვოლტი, რომელიც ჩვენ სახლში გვაქვს, ეს არის ცვლადი დენი. ცვლადი დენის პრინციპი რა არის? თავის მხრივ, ნებისმიერ დენს აქვს პლუსი და მინუსი, უარყოფითი და დადებითი, მაგრამ ცვლადი დენის შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულად არა გვაქვს ფიქსირებული L-ზე ან N-ზე, ანუ ფაზაზე და ნეიტრალზე. ჰერცის მიხედვით, თუ რამდენი ჰერცი გვაქვს, და უშუალოდ პირობითად ჩვენ გვაქვს სტანდარტი 50 ჰერცი, წამში პლუსი და მინუსი იცვლება ნეიტრალსა და ფაზას შორის. ანუ წამიერად ფაზა ნეიტრალი შეიძლება ფაზა გახდეს, ფაზა ნეიტრალი. ეს არის ცვლადი დენის პრინციპი. აკუმულატორის პრინციპში კი დაფიქსირებული არის მუდმივად პლუსი არის პლუსი და მინუსი არის მინუსი. ფიზიკაში ეს ყველაფერი დეტალებშია განხილული და მოძებაც არ არის რთული, მაგრამ ჩემი ვიდეოების პრინციპი ის არის, რომ ძალიან მარტივად იყოს გასაგები, თუ რა არის დენი, დამიწება, ნეიტრალი და როგორ შეიძლება ჩვენ ეს გამოვიყენოთ ყოველდღიურობაში და რა უნდა ვიცოდეთ მინიმალური მაინც. სიღრმისეული ჩაცება კიდევისას ჭირდება ფიზიკის საფუძვლებში და ფიზიკის ლიტერატურაში აუცილებლად მოიციებთ ამაზე. ეხლა ვთქვათ, ჩვენ დამიწების პრინციპი რა არის? ბევრჯერ ვისაუბრე და კიდე გამომეორდები, რომ დამიწება უზრუნველყოფს თქვენ დაცვას ელექტროშოკისგან. რომ არ მივიღოთ ელექტროშოკი, რომელიც შეიძლება იყოს სხეულის დამაზიანებელი, ჯანმრთელობის ძალიან შემლახავი, ან შეიძლება ფატალური შედეგი დასრულდეს. ხო, თუ ვიღებთ ჩვენ დამიწებას და ვაერთებთ ელექტრომოწყობილობის კორპუსზე და თუ ის იმ პრინციპით მუშაობს, თუ ნეიტრალი გვინთებს ნათურას და დამიწებას გვინთებს ნათურას, რა განსხვავება? ანუ ხო, რატომ არ არის იგივე? იმიტომ არ არის იგივე, რომ ჩვენ ტრანსფორმატორიდან რომ მოგვდის ნეიტრალური დენი, მასში მინიმუმ ორი ფუნქცია არის უკვე განსაზღვრული. ერთი, ეს არის ძაბვის დარეგულირება, ხოლო მეორე, ეს არის მისი ძალით მიემართებოდეს ფაზური დენი საწყის ადგილამდე, ხო, საიდანაც მოდის. დამიწების შემთხვევაში მას ერთი ფუნქცია აქვს, მას არანაირი ძალა არ გააჩნია, გარდა იმისა, რომ მისკენ გამტარის ფუნქცია შეასრულოს და მისკენ წაიყვანოს ფაზური დენი და განმოხტოს ნიადაგში. აი, ეს არის დამიწების ფუნქცია. ეხლა აღვხსნათ ძალიან მარტივ დონეზე, რომ იყოს კარგად გასაგები, რა არის გამტარში, დენში, ძაბვა ზოგადად, რა არის ჰერცი, რა არის დენის ძალა და რა არის ზოგადად აი კილოვატ ენერგია, რასაც ჩვენ მოვიხმართ. ავიღოთ ესეთი მაგისტრალი,
ესეთი მაგისტრალი და ეს მაგისტრალი იყოს კაბელი, დენის გამტარი. ჩვენ შემთხვევაში იყოს გზა. მე პირობითად ავტობანი ავიღოთ. მაგისტრალზე მოძრაობენ სატვირთოები. სატვირთოებს აქვს ფუნქცია რაღაცა გადაიტანონ. ან ღორღი, ან რაღაცა მძიმე მასა, რომელიც გადააქვთ. აი ამ გადამტანად, აი ამ მასალების გადამტანად ავიღოთ სატვირთო და სატვირთოს დავარქვათ ვოლტი. ანუ ჩვენ მივხვდით, რომ ელექტროენერგიის მუხტების გადამტანი გამტარში ყოფილა სატვირთო ვოლტი. აი ვოლტი. თუ ჩვენ მაგისტრალზე დავაყენებთ 220 სატვირთოს, მაშინ ჩვენ გვექნება 220 ვოლტი. 220 ვოლტი გვყავს მაგისტრალზე. ანუ სადენში გვაქვს 220 ვოლტი. ამ სატვირთოებმა რომ იმოძრაოს, გვჭირდება ჩვენ საწვავი, უნდა ჩავასხათ საწვავი. ანუ სადენში რომ ვოლტმა იმოძრაოს, გვჭირდება დენის ძალა. ამპერი. ჩავასხათ ამპერი. პირობითად. აქ გარტყვა ამპერი. და რისთვის გვჭირდება ეს ამპერი, რომ ეს მასა ღორღი აქ უკვე აღნიშნოთ ვატი, რომ მოიტანოს დანიშნულების ადგილამდე. ანუ ვამუშაოთ ნათურა, ვამუშაოთ ძრავი, ნებისმიერი ელექტრომოწყობილობა, ამისთვის ვატობა, კილოვატობა არის საჭირო, ხო? ანუ დენის ვოლტაჟი, ვოლტაჟი არის სატვირთო, სატვირთოში ჩავასხით ამპერი საწვავი და მოიტანეთ ჩვენამდე დენის ძალა. ანუ სიმძლავრე, მოსახმარებელი ენერგია. ვატი. დიბატო. სად არის ახლა აქ ნეიტრალური დენი და რა ფუნქციას ასრულებს ნეიტრალური დენი? ეს არის ელექტრომოწყობილობა, სადაც მოვიდა ლაინი, ანუ ვატი. ახლა სად ფუნქცია, რა ფუნქციას ასრულებს ნეიტრალური დენი, ენი და როგორ მუშაობს ის? ჩვენ გვაქვს ესეთი დავალება, რომ ეს ღორღი გვჭირდება რაღაც დანიშნულების ობიექტზე ან რაღაც დანიშნულების ადგილზე თხრილის ამოსავსებად ან რაღაცის გასაკეთებლად, ხო? და გვაქვს აი ასეთი უზარმაზარი თხრილი. როდესაც ჩვენ დავალებას ვაძლევთ, გვჭირდება 220 მანქანა თხრილი ამის ასავსებად, 220 მანქანა, მაშინ ამან გაუშვა მოთხოვნა და დაარეგულირა, რომ აქ უნდა მოვიდეს 220 მანქანა. ეს არის მოთხოვნა. 220 ვოლტი და ეს 220 ვოლტით გაივსო ეს, ანუ 220 ვოლტი მოგივიდა აქ, აი ამ მოთხოვნა. აი უყურეთ, როგორ წამოვიდა, ეს წამოვიდა და ავსებს ამას. ამ შემთხვევაში აქ ეს ელექტრომოწყობილობა თავისთვის მოიხმარს საჭირო ენერგიას. რაც კი დანარჩენი არის, გაივლის ამ მონაკვეთში. ანუ ენი, კარგად რომ აქვს და გასაგებად რომ აქვს და თუ გებულობთ, არეგულირებს გამტარში ძაბვას. ხოლო დამიწება ვერანაირ შემთხვევაში ვერ დაარეგულირებს, იმიტომ რომ საწყისშივე მას ეს ფუნქცია არ აქვს მინიჭებული არსაიდან. მაგრამ დამიწება აქ აკეთებს აი ამ კორპუსის დაცვას, როდესაც ელექტროენერგია გადავა ფაზური დენის შიდა მოწყობილობების დაზიანების შედეგად კორპუსზე, რომ არ მიიღოს ადამიანმა შეხების დროს ელექტროშოკი, წაიღებს ნიადაგისკენ და იქ განიმუხტება. ნეიტრალური, რატომ არ შეიძლება კორპუსის დანულება, რასაც ადრე აკეთებდნენ ძველ საბჭოთა სისტემებში? იმიტომ არ შეიძლება, რომ ფაზური და ნეიტრალური დენის უკვე ერთმანეთთან შეჯახება იწვევს აფეთქებას და თუ სწორად გვა გამართულა დაყენებული ამომთვლელი, გამოიწვევს იქიდან დენის გამორთვას. მაგრამ გამორთვამდე აუცილებლად მოხდება ცოტაოდენი შეჯახების ეფექტი, აფეთქება. რამაც შეიძლება წყობრიდან გამოიყვანოს მოწყობილობას და ფსიქიკურად შეშალოს გამოუცდელი ადამიანიც. მაგრამ დამიწება
უგრძნობლად წაიღებს ფაზურ დენს ნიადაგში. აი ეს განსხვავება არის ნეიტრალურდესა და დამიწებას შორის. დანარჩენი დეტალები კიდევ თუ არ არის ეს დამაკმაყოფილებელი, უფრო დეტალურად ავხსნათ, უფრო დეტალურად ვისაუბროთ. მადლობა ყურადღებისთვის.